სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით საქართველოში შობადობა ყოველწლიურად მცირდება. 2024 წელს 40,000-ზე ნაკლები ბავშვი დაიბადა, რაც ექსპერტების შეფასებით ძალიან დაბალი მაჩვენებელია. და ისინი მეორე მსოფლიო ომის პერიოდს ადარებენ, როდესაც 1953 წელს მხოლოდ 34,000 ბავშვი დაიბადა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ ახლახანს გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვითაც 2025 წლის პირველი ნახევრის მდგომარეობით 2024 წლის იგივე დროის მონაკვეთთან შედარებით 1159 ნაკლები ბავშვი დაიბადა. სოფელ გურჯაანის მთავარანგელოს მიქაელის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მამავაჟა სონყულაშვილი პრობლემის მიზეზებსა და გამოსავლის გზებზე საუბრობს. მართლაც შემაშფოთებელია, რომ სტატისტიკა აქვეყნებს ის რამეს, რომ შარშან 40,000 წელს უფრო მეტი ნაკლებობა ეს შემოდგომის მონაცემებით. უნდა გავიაზროთ ზოგადად რატო ცხოვრობთ, რისთვის ცხოვრობთ და ცოლ-ქმრობა დაუჯახება მთავარი არსი რა არის, რომ შვილთა სიმრავლე უნდა გქონდეს და ეს არის ერთმანეთისთვის მსახურება. აი, როდესაც ცოლ-ქმარი ერთმანეთისთვის მსახურებისთვის გაერთიანდებიან და გაწევრიანდებიან და ჯვარს დაიწერენ, უკვე ეს თავისთავად ნიშნავს რომ ერთმანეთის მსახურება მოგიტანს შვილების მსახურებას და არ შეარჩევ ერთ შვილს ემსახურები 2-ს თუ 3-ს თუ 7-ს და 8-ს. უნდა ვემსახუროთ ჩვენ შვილებს და აი ეს მსახურება, როგორც მეუღლეების ერთმანეთის, როგორც მშობლების მსახურება, როგორც შვილების მსახურება, მოგიტანს და მიგვიყვანს სულის ცხონებამდე. ანუ ამ ცხოვრების არსიც მხოლოდ ეს არის, რომ ადამიანმა უნდა იღვაწოს, იშრომოს, იმსახუროს, იმისთვის სულიერი ცხოვრება, მარადიული ცხოვრება დაიმკვიდროს. და აი ესე ჩვენ შევეჩვიეთ 21 საუკუნის ადამიანები კომფორტს მოყვარულები, რომ ჩვენ ზედმეტად არ გვინდა შევწუხდეთ სამწუხაროდ მეუღლეებმაც არის ხოლმე ერთმანეთისთვის არ აწუხდებიან ზედმეტად და მერე შვილებს, აი ერთი შვილი, ორი შვილი, სამი შვილი მეტი არა, მეტი როგორ შეიძლება მერე ეს გაუნათლებლობა რომ მრავალშვილიანს რაღაცნაირად აბულინგებენ და აი ეს უნდა გაქრეს ჩვენი ერიდან და უნდა გვახსოვდეს რომ მესმის რომ სიდუხჭირი არის, მესმის რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ერთს გეტყოდით, რაც უფრო მეტი შვილი გვეყოლება, უფრო მეტად ჩაფიქრდება ჩვენი გონება, უფრო მეტად გაფართოვდება ჩვენი აზროვნების არეალი და უფრო მეტად იფიქრებ, რა შეიძლება შემატო შენს ოჯახს, შენს ამ შემთხვევაში უკვე სახელმწიფოს, იმიტომ რომ ოჯახი მცირე სახელმწიფოა. როდესაც ბევრი შვილი გეყოლება, ბევრი საფიქრალი და ბევრ კარგ გადაწყვეტილებას და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს ადამიანი და სახელმწიფოც ესე გაძლიერდება და ამ ბევრ შვილებში შემდეგ დაიბადება დავითი, თამარი, გიორგი და ძალიან ბევრი სასახელო პიროვნებები, რომლებიც აუცილებლად ააშენებენ და გააბრწყინებენ ჩვენ საქართველოს. ამიტომ მრავალშვილიანობა მეტად მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაში და ამავდროულად უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი ერის წინაშე, ჩვენი წინაპრების წინაშე, ქართველობის წინაშე გვაქვს ჩვენ უდიდესი პასუხისმგებლობა, თუ დღემდე მოიტანეს ჩვენმა წინაპრებმა თავიანთი მრავალშვილიანობით, სწორი გონიერებით, გამჭრიახობით, სარწმუნოებით, მტკიცედ დგომით, ვაჟკაცობით, აი ეს პასუხისმგებლობა ჩვენც უნდა ავიღოთ, ვიგრძნოთ და ჩვენი მრავალშვილიანობით და შვილებზე მზრუნველობით და მსახურებით უნდა შევასრულოთ და მივიტანოთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა.